მოგესალმებით, შემეცნებითი სტუდია გონი. მე გახლავართ მისი წამყვანი ხატია ვასაძე და დღეს ვისაუბრებთ ერთობს მნიშვნელოვან და საჭირო თემაზე, სახელმწიფო სუვერენიტეტი. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ბატონი იოსებ ბაჩიაშვილი, პროფესორი, რომელსაც სიტყვას გადავცემ. მოგესალმებით ბატონო იოსებ. გამარჯობათ. დღეს თქვენ მოგიწვიეთ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხის განხილვისთვის, რაც ეხება სახელმწიფო სუვერენიტეტს. რა არის სახელმწიფო სუვერენიტეტი? აი, როგორ გვესმის ის დღეს თანამედროვე საზოგადოებაში? დიდი მადლობა მოწვევისათვის. თავიდან უნდა განმარტოთ რას გულისხმობთ ამ სახელმწიფო სუვერენიტეტში. ეს დღეს ძალიან აქტუალური თემაა, არა მარტო საქართველოსთვის, არამედ ზოგადად. მას აქვს ისტორიული განმარტება. ეს არის სრული, აბსოლუტური და ექსკლუზიური დამოუკიდებლობა სხვისგან. აი, ასეთი განმარტება აქვს, მაგრამ ხაზს უსვამ, რომ ეს არის მისი ისტორიული განმარტება. და აი ამ ისტორიული განმარტების ქვეშ ეს ცნება მუშაობდა დაახლოებით 3-4000 წელი. მაგრამ თანამედროვე პირობებში ბევრი რამე შეიცვალა, საერთოდ ტექნოლოგიური განვითარებამ, საერთაშორისო ურთიერთობების განვითარებამ, კონტაქტების განვითარებამ სახელმწიფოთა შორის და ასე შემდეგ. ბუნებრივია დააყენა საკითხი იმის შესახებ, თუ დღეს რა შინაარსდებთ აი ამ დამოუკიდებლობაში. ზოგადად სახელმწიფო სუვერენიტეტის ცნებამ განიცადა ძალიან დიდი ცვლილება, შინაარსობრივი, არსობრივი ცვლილება განიცადა. და ეს დამოკიდებული არის არა მარტო მის, ასე ვთქვათ, ფილოსოფიურ წარმოდგენებზე, არამედ იმ ფუნქციაზე და იმ მდგომარეობაზე, რომელშიც სახელმწიფოები დღეს არსებობენ და ფუნქციონირებენ. უნდა დავსვათ ასეთი კითხვა: დღევანდელ მსოფლიოში არის თუ არა რომელიმე, თუნდაც ერთი სახელმწიფო, რომელიც არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი ყველაფრისაგან? ხო, აი, ძალიან აქტუალური კითხვაა ეს. ასეთი სახელმწიფო ყოველ შემთხვევაში პოლიტიკურ რუკაზე დღეს არ არსებობს. ისეთი დიდი სახელმწიფოებიც კი, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, ყველა დიდი სახელმწიფო, ინგლისი, გერმანია და ასე შემდეგ, სრულიად დამოუკიდებელ სახელმწიფოებს არ წარმოადგენენ და ეს შეუძლებელიც არის, რომ ასე იყოს. და რა თქმა უნდა, ისმის კითხვა, რატომ არის ეს, ხო, მიზეზი რა არის ეს, რომ განმარტოთ? პირველი ის არის, რომ იმდენად მჭიდრო არის თანამშრომლობა, იმდენად მჭიდრო არის კონტაქტები, საერთაშორისო კონტაქტები სახელმწიფოებს შორის, იმდენად მრავალრიცხოვანია ის ხელშეკრულებები, რომლებიც სახელმწიფოთა შორის არსებობს, და არა მარტო სახელმწიფოთა შორის, არამედ სახელმწიფოებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორისაც. ეს არის ორმხრივი, მრავალმხრივი და ასე შემდეგ. როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში იზღუდება აბსოლუტური თავისუფლება და აბსოლუტური დამოუკიდებლობა. ყოფით სიტუაციაში, მაგალითი რომ ავიღოთ, როდესაც ყმაწვილი ქორწინდება და გოგონა თხოვდება, ისინიც თმობენ თავის ნებას და დამოუკიდებლობას გარკვეული ვითარებების გამო. დღეს იმდენად ღრმა არის ეს პროცესი, რომ
უკვე არსებობს ну, ესეთი ორგანიზაციები, როგორც არის გაერო, ევროგაერთიანება, ასე ვთქვათ, გლობალური მასშტაბის გაერთიანებები, რომელთაც აქვს თავიანთი წესდებები. ეს წესდებები მიღებულია იმ სახელმწიფოების მიერ, რომლებიც არიან მათი წევრები, და თავისი ნებით, თავისი სუვერენიტეტის გარკვეული ნაწილი გადაცემული აქვს აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციებს. განსაკუთრებით ეს ეხება ევროგაერთიანებას, იმიტომ რომ ევროგაერთიანება არის არა მხოლოდ პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური გაერთიანებაც კავშირიც, სადაც აშკარად ჩანს ძალიან მჭიდრო კავშირი ევროგაერთიანების 27 ქვეყანას შორის შიგნით. რა კავშირია ასეთი, რომელიც ართმევს ამ ქვეყნებს დამოუკიდებლობას? პირველი, ეს არის ერთიანი ფინანსური სისტემა. ერთიანი ფინანსური სისტემა გამორიცხავს ფინანსურ დამოუკიდებლობას იმ გაერთიანების წევრებისა, რომელიც აი ამ გაერთიანებაში არსებობს. მე არ ვამბობ, რომ მთლიანად გამორიცხავს ამას, მაგრამ ასეთი ქვეყანა ვალდებულია გაიზიაროს ის დებულებები, რომელიც ამ გაერთიანებას აქვს, ამ შემთხვევაში ევროკავშირს, ევროგაერთიანებას, და შეასრულოს ის ნორმები, რომლის მიღებაში თვითონ იღებდა მონაწილეობას და რომელიც თვითონ დაეთანხმა, რაცაც თვითონ დაეთანხმა. Ну, რა არის ასეთი დავშოთ უფლებები? Ну, მაგალითად, აი დავშოთ 2 წლის წინ იყო საბერძნეთში ფინანსური კრიზისი. საბერძნეთს არ ქონდა უფლება აეღო კრედიტი სხვა სახელმწიფოდან ჯგუფისგან, ან საერთაშორისო ორგანიზაციისგან, თუ ამის ნებართვას ევროგაერთიანება არ მისცემს. Ну, фактически ეს თავისთავად ზღუდავს. რა თქმა უნდა, სუვერენიტეტის იმ ცნებას, რომელიც ისტორიულად ცნობილია. რა თქმა უნდა. მაგრამ რაფას იყდის დაუშვათ იგივე საბერძნეთი, როდესაც მან სუვერენიტეტის აი ეს ნაწილი დათმოდა, გადასცა ევროგაერთიანებას. პირველი, ეს არის მისი ფინანსური უშიშროება. რას ნიშნავს ფინანსური უშიშროება? ეს არის ის, რომ მოკლედ რომ თქვათ და გასაგებად, თუ ამ ქვეყანას ფინანსურ კრიზისი აქვს, ევროგაერთიანების ქვეყნები და მთლიანად ევროგაერთიანება მყისიერად იღებს სპეციალურ ზომებს მისი კრიზისიდან გამოსაყარად. და ასეც მოხდა. პირველად 2, შემდეგ 7 მილიარდი გადაეცა საბერძნეთს, რამაც იხსნა ის ეკონომიკური კრიზისთან. ეხლა ღირს თუ არა აი ასეთი ფინანსური დახმარება იმათ, რომ მან სუვერენიტეტის რაღაცა ნაწილი გადასცა ევროგაერთიანებას. წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, აქ სხვა აზრი არ არის. ეხლა მე აქ შემდილია ძალიან ბევრი ციფრი მოვიყვანო, რაც ძალიან დამღლელი იქნება და არასაჭირო. მაგრამ მენდეთ, ასე ვთქვათ. ნებისმიერ შემთხვევაში მისთვის ეს არის მომგებიანი. პირველი საკითხი წყება იმით, რომ საბერძნეთი, როგორც ევროგაერთიანების ქვეყანა, თავისუფლად მისი საქონელი თავისუფლად მოძრაობს ევროპაში. ასევე თავისუფლად მოძრაობს სამუშაო ძალა. ასევე თავისუფლად მოძრაობს ყველაფერი ის პლუსები, რაც ევროგაერთიანებას აქვს. გარდა ამისა, საბერძნეთის ბანკებს პირდაპირი ურთიერთობა აქვთ ევროპის ფინანსურ სტრუქტურებთან, რომლებიც
უზრუნველყოფენ მათ წარმატებულ მუშაობას. ანუ უქმნიან მას უშიშროების გარანტიას. ეს თავისთავად სახელმწიფოსათვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა, ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ და ყველა ევროგაერთიანების ქვეყანამ, როდესაც მიიღო ეს პირობა ევროგაერთიანებისაგან, გადადგა ძალიან სწორი ნაბიჯი. რა თქმა უნდა, ეს არის გლობალიზაციისგან გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ გლობალიზაციას აქვს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეები. მეორე, ეს არის მისი სამხედრო უშიშროება. არა? დღეს ევროგაერთიანების ქვეყნებმა პრაქტიკულად გადააბარეს ევროპულ სტრუქტურებს სამხედრო უსაფრთხოება, მათი მშვიდობის დაცვას. ღირდა თუ არა ამის გაკეთება, დგება საკითხი, ხო? ეს აუცილებელი იყო, არა თუ ღირდა ან არ ღირდა, იმიტომ რომ ევროპაში, ევროპის ქვეყნები, არც ერთი ევროპული ქვეყანა ვერ შეედრება, როდესაც ამაზე ლაპარაკი დაიწყო იმ დროინდელ რუკას პოლიტიკურს და ეს იყო რუსეთი. რუსეთის წინააღმდეგ ვერც ერთი ევროპული სახელმწიფო ვერ გაუწევდა წინააღმდეგობას მის ძალას. ამიტომ შეიქმნა ერთიანი ბლოკი, რომ ევროპის განვითარებულმა ქვეყნებმა ერთიანად შექმნან სტრუქტურა ისეთი, რომელიც შეძლებს, რომ წინააღმდეგობა გაეწია რუსეთის შესაძლო აგრესიას. რასაც მოყვა ალბათ სუვერენიტეტის ის ნაწილობრივი დათმობა ჭალებში, რომ ვთქვათ, რაზე საუბრობდით, ხო? მაგრამ ეს არ უნდა იყოს ქვეყნისთვის დამაზიანებელი. არამცუ დამაზიანებელი, ეს უბრალოდ აუცილებელი. უბრალოდ ეხა ხშირად ისმის ამასთან დაკავშირებით კითხვები, რომ ეს სუვერენიტეტის დათმობის ხარჯზე რაღაც ევროგაერთიანებაში გაწევრიანება ან რაღაცა მოგეხსენება თარიღხელმე, ამაზე ხშირი მსჯელობა და ამაზე რა შეფასებას? მე პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ ეს არის თითქოს შიში ამასთან დაკავშირებით, რომ აი იმის სანაცვლოდ ეს დაგვთმობა. არის ხოლმე რომ ტერიტორიულ მთლიანობაზეც ხდება. არის ასეთი, არის ასეთი აზრები, შიშები, არის ასეთი, ასე ვთქვათ, მას მედიაში უამრავი, ასე ვთქვათ, საუბარი ამაზე. მაგრამ პირდაპირ უნდა გახსენოთ, უნდა ვთქვათ, რომ ეს არის არაკვალიფიცირებული აზრი. არაკვალიფიცირებული აზრი. ეს არის ისეთი აზრი, რომელიც გამორიცხავს რაციონალობას. ე აბსოლუტურად გამორიცხავს რაციონალობას. უფრო მეტიც, მის შინაარსში დევს ის, რომ აი ჩვენ რასაც გვინდა იმას გავაკეთებთ და თქვენ ჩვენ დაგვეხმარეთ. ხო, აი ასეთი ურთიერთობა მე მგონი. Ну, თუ თანამშრომლობაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, ორმხრივია ეს ყველაფერი. და თანაც ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობაზეა. საუბარია სამხედროზე, იგივე ფინანსურზე, ეკონომიურზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ხლა როგორ უნდა ვითანამშრომლოთ ჩვენ, თუ თქვენ ამ თანამშრომლობაზე არ მოდიხართ? თქვენ ესე იგი არანაირ სტრუქტურაში არ ჯდებით მაშინ. ეს მარტო საქართველოს არ ეხება. ასეთივე საუბრები არის სომხეთში, აზერბაიჯანში, ასეთივე ხშირად თვითონ ევროპის ქვეყნებში. თვითონ ევროპის ქვეყნებშიც კი არის ასეთი მიმართულება, რომლებიც ძახიან, რომ აი ჩვენ უნდა ვიყოთ ძალკე, განსაკუთრებით ესპანეთში ისმის ხოლმე და საფრანგეთის მემარცხენე პოლიტიკური თეორიის მემარცხენე ნაწილში ისმის ხოლმე ძალიან ხშირად ასეთი გამონათქვამები, რომ აი ჩვენ ყველაფერი დავთმეთ, ჩვენ თვითონ ვერაფერს ვერ წვითავთ, ჩვენ პრაქტიკულად სახელმწიფო არ გვაქვს და ამიტომ
ევროპა რასაც უნდა იმას გვიშვება და ასე შემდეგ. ეს ძალიან ხშირია ამაზე ლაპარაკი. მაგრამ როდესაც დგება კონკრეტული მაღალკვალიფიციური განხილვა ამ საკითხების, არც ერთი არგუმენტი, რომელსაც ისინი ასახელებენ, რეალობასთან არავითარი კავშირი არ აქვს. არც ერთს. ეს კი არა, დიდი ბრიტანეთი გავიდა ევროგაერთიანებიდან და დღეს უმძლავრესი სახელმწიფო ევროპაში. კი. და დღეს ძალიან ძლიერი მოძრაობა არის თვითონ დიდ ბრიტანეთში, რომ ისევ დაბრუნდნენ ევროგაერთიანებაში. ან გახდნენ გარკვეული რაღაცა ფორმით წევრი, რომელიც გავრცელდება ევროპული კანონმდებლობა ყველა. საბოლოო ჯამში რომ ვილაპარაკოთ, ეს არის დაკავშირებული ეკონომიკური ერთიანობის წინააღმდეგ. თუ ეკონომიკური ერთიანობა არ იქნა, მაშინ არ იქნება არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. იმიტომ რომ დღეს თუ არ არის შეჯერებული ეკონომიკური ნაწილი არსებობისა, მას საერთოდ რაზე უნდა ვილაპარაკოთ? მაშინ არ არის არაფერი. თუ ეკონომიკა არ არის, პოლიტიკა შესაბამისად არ იქნება და ვთქვათ, არც სალაპარაკო აღარ არის არაფერი. დღეს მსოფლიოში ძალიან მნიშვნელოვან, უზომოდ მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს ეგრეთ წოდებული ეკონომიზმი, ანუ ქვეყნების ეკონომიური განვითარება, ანუ კეთილდღეობა. წარსულ საუკუნეებში ეს ასე არ იყო. არ იყო და აი სუვერენიტეტთან მინდოდა მაგის დაკავშირება, რომ ძანეთ, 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 ძანეთ. ერთ-ერთი მიზეზი აი ამ განსხვავებულობისა, დღევანდელი აღქმა სუვერენიტეტისა და ის რაც იყო საუკუნეების უკან, რომ არ იყო ამხელა ესე ვთქვათ, მოთხოვნა ეკონომიკური აუცილებლობა, უბრალოდ აუცილებლობა არ იყო ამ ეკონომიკური ესე ვთქვათ, ფუნქციის ჩართულობა პოლიტიკურ სახელმწიფოს მართველობაში. ამან ხო არ მოახდინა ეს მოდიფიცირება, ასე რაც უბრალოდ რაღაც ნაწილში აზროვნების დონეზე მაინც დარჩა ის ძველი შეხედულება, მაგრამ განვითარება, რომელიც დინამიკაში მოდის, ბუნებრივად სხვა სურათს გვთავაზობს და ეს აცილება ამის ბრალი ხო არ არის ესე წარე. მე მინდა მოგიყვანოთ ერთი ძალიან ცნობილი ადამიანის, ადამ სმიტის ბიოგრაფია. ადამ სმიტისათვის ეკონომიკა, ის ეკონომიკის მამად ითვლება. ადამ სმიტისათვის ეკონომიკა არ იყო პირველადი განათლების სფერო, ან პირველად, საერთოდ მას ეკონომიკა არ უსწავლია. აბსოლუტურად. ის იყო ძალიან კარგი იურისტი, რომელიც თავისი ინიციატივით აკეთებდა ინგლისში არსებული კანონების ანალიზ ეკონომიკური თვალსაზრისით. ანუ სასარგებლოა ეს კანონი საზოგადოებისთვის თუ არ არის სასარგებლო? ასე იმუშავა მან დაახლოებით 7 წელი და გაანალიზა მთლიანი კანონმდებლობა, რომელიც ინგლისში მაშინ არსებობდა. და მანამდე ის იყო ეგრეთ წოდებული მორალისტი. მან პირველად დაწერა მორალის თეორიაზე წიგნი. მისი პირველი ფილოსოფიური ნაშრომი ეს იყო მორალი. აი იმის შემდეგ და მან დაამტკიცა ის, რომ სიმდიდრე ეს არის მორალური კატეგორია. ბიზნესი ეს არის მორალური კატეგორია. ეს კარგია და არა ცუდი.
აი იმის კომუნიზმი ებრძოდა. ბატონო? კომუნიზმი რასაც ებრძოდა. დიახ. აი იმის შემდეგ რაც მან გააკეთა ამ კანონების ანალიზი, ეკონომიური ანალიზი. ორი სამი წლის შემდეგ მან უცებ გამოსცა თავისი ეკონომიკური ტრაქტატი. ანუ აი ამ კანონების ანალიზმა მიიყვანა ადამ სმიტი გარკვეულ განზოგადებებამდე და მან გამოსცა ის გახდა ეკონომიკის მათ. ხლა რა იყო აი თქვენი კითხვისთან გამომდინარე, რა თქვა მან ისეთი, რომ რომელთაც ხვები ვერ ხვდებოდნენ. პირველი ეს იყო ის, რომ ის უმტკიცებდა საზოგადოებას, რომ სახელმწიფო არის ბოროტება იმ შემთხვევაში, როდესაც ის ხელს უშლის ეკონომიკის განვითარებას. აი ამ შემთხვევაში სახელმწიფო ხდება ამორალური ძალა. რატომ ამორალური? იმიტომ ამორალური, რომ ის ხელს უშლის ადამიანების კეთილდღეობას, მათ გამდიდრებას. უკვე თავის თავად დგება საკითხი, მორალურია ეს სახელმწიფო თუ არ არის მორალური. ხო, დადგა შემდეგი საკითხი, მას მისცეს კითხვები. მისმა წიგნმა გამოიწვია ძალიან დიდი აჟიოტაჟი. და მას დასცინოდნენ. ადამ სმიტი იყო ძალიან ფსიქოლოგიურად გარკვეული პრობლემები ჰქონდა, ის ძალიან ქაოტური ადამიანი იყო. აკალთად გადიოდა სახლში, შეეძლო გაევლო 10 მილი, 12 მილი და უცებ აღმოაჩენდა, რომ ის რაღაც სხვაგან არის და არა სახლში. ნუ ასეთი ჰქონდა რაღაც, ყველა დიდ ადამიანს რაღაცა ფსიქოლოგიური გადახრა აქვს. და აბრალებდნენ ამას, რომ ეს არ არისო, ასე ვთქვათ, ნორმალური კაციო და ეს რებს გვიწერსო. საერთოდ აბა სახელმწიფომ როგორ უნდა იარსებოს, თუ ბიზნეს არ წაართვა ფული. ხოლოდ ინგლისსა და შოტლანდიას შორის, ადამ სმიტი შოტლანდიელი იყო. ინგლისსა და შოტლანდიას შორის 70-მდე რეგულაცია იყო შოტლანდიიდან ინგლისში, სვია, თივა, ხორბლის შემოტანაზე. წარმოგიდგენიათ, პრაქტიკულად ერთი, ასე ვთქვათ, ქვეყანაა და გლაზგოდან ლონდონში რო შემოგეტანა, ეს იყო მთელი, ასე ვთქვათ, ისტორია. იქამდეც კი მივიდა საქმე, რომ შოტლანდიელებს საჭმელი, სტუდენტებს საჭმელი მოქონდათ ხოლმე ლონდონში, როცამ თვითონ ადამ სმიტს რამოდენიმე ბარგი მოქონდა ამ საჭმლის. ჩანთა, ტომარა, ხო ალბათ. და უცებ ლონდონის მერიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მათ უნდა გადაეხადათ საბაჟო გადაცახადი. ადამ სმიტმა უჩივლა მერიას და უჩივლა ასე, რომ აი თქვენ გაძლევთ ერთი კვირის ვადაც, დაფიქრდით, თუ არა მე მიმართავ სასამართლოს. და თქვენ აანაზღაურებთ ყველაფერ იმას, რა ზარალიც მიაყენეთ ამ თქვენ დადგენილებით ინგლისს, თუ ლონდონს. უნდა გითხრათ, რომ 10 დღეში ლონდონის მერიამ შეცვალა ეს თავისი დადგენა, უბრალოდ გააუქმა. აი ძალიან მარტივი რამე იყო. მანამდე თეორია იყო ის, რომ თუ სახელმწიფო არ, ასე ვთქვათ, მტრულად არ ექცევა ბიზნესს და ემოციურად იყო ასეთი ფონი, რომ მაგათ ესე გეგმი, რომ მიუშვა ქვეყანას დაანგრევენ. ანუ ბიზნესმენები, რომ მიუშვა ქვეყანას დაანგრევენ.
ადამ სვითა ამტკიცებდა პირიქით რომ სახელმწიფო მხოლოდ მაშინ არის მორალური როდესაც ის ხელს უწყობს და ქმნის პირობებს ბიზნესის განვითარებისთვის აი ეს იყო ორი დიამეტრალური ასე ვთქვათ თეორია სხვათა შორის უნდა ითქვას რომ ბიზნესმენები მაშინვე დადგნენ ადამ სმიტის მხარეს და ისინი იქამდეც მივიდა საქმე რომ უბრალოდ აი ეს თეორიები სასაცილო გახდა უბრალოდ სასაცილო გახდა მაშინ ადამ სმიტი ეუბნებოდა თუ თქვენ ლონდონისთვის აკეთებთ გადასახადს ლონდონი შედგება რამოდენიმე ნაწილისგან ხო ქალაქი მაშინ მე ერთი ქუჩიდან მეორეზე რომ მიდივარ იქაც უნდა გადავიხადო რაღაც იმდენად ასე ვთქვათ დამცინა იდგა კითხვა სახელმწიფო რითი იარჩებოს მარტივი პასუხი ჰქონდა ამას სახელმწიფომ უნდა იარჩებოს იმ გადასახადებით რომელსაც ბიზნესი გადაიხდის თავისი მოღვაწეობისა გამო ეს იქნება შემოსავალი და ასე შემდეგ ვალტერიას აღარ ჩავყვები აი ეს იყო გამარჯვება ხდება 1762 წელს არ დაგავიწყდეთ ეს მე-18 საუკუნეა მიჩები მაშინ სიტყვა ეკონომიკა არ არსებობს და ეს რამხელად განაპირობებს ქვეყნის სიძლიერეს შიგნით და ეს რო განზოგადდა უკვე დიახ ეხლა განზოგადდა ხო ტექნოლოგიის განვითარება მას მოყვა დიახ რა თქმა უნდა აუცილებლად მოყვა მისი კოოპერაცია. კოოპერაცია რას ნიშნავს? ესე იგი, დაიწყო სხვა ეკონომიკურ სუბიექტებთან ურთიერთობა. იმისათვის, რომ გაძლიერებულიყო ეს ყველაფერი. როგორც კი დაიწყო ეკონომიკურმა განვითარებამ ზრდა და ტემპი, მაშინვე გახდა აუცილებელი საერთაშორისო ურთიერთობების იმდენად შესაბამისა და ადეკვატურად განვითარება. მარტივი რამე, მაგალითად, გერმანია არ ბეგრავს ინგლისიდან შემოსულ საქონელს და ინგლისი არ ბეგრავს გერმანიდან შესულ საქონელს. ეს რა არის? დათმობა რაღაც სუვერენიტეტის, ხო? თუ გერმანია დაბეგრავს, მაშინ ინგლისიც დაბეგრავს. ვინ აგებს ამით? ბიზნეს მოსახლეობა ორივე ქვეყნის ორივე ქვეყნან საბოლოო ჯამში მოსახლეობა, ხო? ლაპარაკი არის ამ სიმდიდრის შემცირებაზე. ამის შემდეგ გააკეთა ანალიზი თუ რაში იხარჯებოდა აი ეს ფული, რომელთაც ისინი ასე ვთქვათ აი გადასახადებს უწესებდნენ. ლონდონში შეტანაზე და გლაზგოში შეტანა. აღმოჩნდა რომ ეს თანხები მიდიოდა რაღაც გაუგებარ ასე ვთქვათ მიმართულებით. სრულად არასაჭირო მიმართულებით. იმ დროს როდესაც ხალხი ეთხოვდა კანალიზაციას, ხალხი ეთხოვდა წყალს, ხალხი ეთხოვდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ელემენტარულ წყალს. იყო ასეთი შემთხვევა. ინგლისში იყო მეცნიერი ვოლტი. აი დღეს ნათურებს ვატი უფრო სწორედ, ვატები თვლიან, ეს მეცნიერი იყო. რომელმაც შექმნა აი ნათურაში შიგნით რაც არის, ვოლფრამის. დიახ, მაშინ სხვანაირად ერქვა, აი ის. ეს ნათლებოდა. მას აი ამ მეცნიერს უჩივლა ლონდონის უროთი და ჩაქუჩით მომუშავეთა ასოციაცია. უროთი და ჩაქუჩით მომუშავე. აი ამ ასოციაცია და უთხრა რომ მას არ აქვს უფლება რაიმე გააკეთოს ლონდონში თუ ის 7 წელი არ ისწავლის ხელობას ჩაქუჩისა და უროს გამოყენებით.
აი ასეთი ასეთი ნუ აბსურდი. ადამიანებმა წამოიყვანა ეს, მაშინ უკვე პროფესორია. წამოიყვანა ეს კაცი. გააკეთა ისე რომ მიეცა უნივერსიტეტში რამოდენიმე ოთახი და იქ მოხდა დამთავრება აი ამ ვატის. რომელმაც შემდეგ პრაქტიკულად სოფლიო დაიყო. დეტრელება მოახდინა. ამიტომ მარტივი, ასე ვთქვათ, გენეზისი არის ასეთი. რაც უფრო ვითარდება ეკონომიკა, ვითარდება საერთაშორისო კავშირები, ურთიერთკავშირები. და ითმობა სუვერენიტეტი. იმ საზღვრებში და იმ ნაწილში, რასაც მოითხოვს კეთილდღეობა. უბრალოდ ეს სუვერენიტეტი ტერიტორიული მთლიანობის საკითხებთან არავითარ კავშირში არ არის. არავითარ. იმიტომ რომ შეიძლება ამას. აი ძალიან კარგი ვითარება შენიშნეთ ახლა თქვენ. არავითარი კავშირი. დათმობა სულ მიდის ასოციაციასთან. კი, არავითარი კავშირი, არავითარი კავშირი ტერიტორიულ მთლიანობასთან არ არის. ტერიტორიული მთლიანობა იმდენი საერთაშორისო აქტი და იმ სიმაღლის საერთაშორისო აქტებით არის დარეგულირებული და განმტკიცებული, რომ ამას ეს შეუძლებელია, რომ ეს დაირღვეს რაიმე ხელშეკრულებით. მაგრამ ის რაც აუცილებელია, თავისთავად ცხოვრებას მოაქრის. ეს ერთად ეკონომიკურ დიფერენციას გამავალია, ხო? ეკონომიკა, კი, მაგრამ ეს ეკონომიკა შემდეგ ქმნის ყველაფერს. რა თქმა უნდა. საზოგადოებრივ სიკეთეს. რა თქმა უნდა. ეკონომიკა ქმნის განათლებას, ეკონომიკა ქმნის კულტურას, ეკონომიკა ყველაფერი, რასაც თქვენ ტექნოლოგიებს, ტექნოლოგიურ განვითარებას და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. თუ ეკონომიკა არ არსებობს, არაფერი არ არსებობს. ნიგერიაში არის 120 მილიონი ადამიანი. უმდიდრესი ქვეყანაა რესურსებით. უმდიდრესი. მაგრამ 62% არის წერაკითხვის უცოდნელი. და დაახლოებით 60 ღარიბის ზღარს ქვევოთაც როგორც. კი, $2 ვერ ხარჯავს ნიგერიელი თავის თავზე დღეში. $2. ახლა როგორ ვილაპარაკოთ ჩვენ რა რომელ გზას გავყვეთ? რომელი ჯობია, ხო? ეს დიდი ქვეყანაა, ეს არ არის პატარა ქვეყანა. 123 მილიონი ეს დიდი ქვეყანაა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან დიდი საბადოები აქვს გაზის, ნავთობის, ძვირფასი მეტალების, ბრილიანტის და ასე შემდეგ და ოქროც და ასე შემდეგ. უმდიდრესი ქვეყანაა. მაგრამ განვითარების დონით არის ბოლო ადგილზე, თითქმის. თითქმის. რატომ? იმიტომ რომ ის ვერ ჩაება აი ამ ოპერაციაში. რაღაც თითქოს იზოლირებულია გარესამყაროდან. და მთელი აფრიკის ქვეყნები, რომელიც ეს აი წარმოედგინეთ, აფრიკაში ყოველ 4 წუთში კვდება ერთი ბავში შიმშილით. ხოლო ჩიმშილით, ყოველ 4 წუთში ერთი ბავშვი. აქ არ არის ლაპარაკი, რომ კვდება დაავადებების, რაღაც განვითარებით ამ დაავადებების, პანდემიები და რამე. ეს ცალკეა. ხოლო ჩიმშილზეა ლაპარაკი. თუ არ შეიქმნა მათი ერთობლიობა და თუ მათ არ ექნათ რაღაცა ერთიანი ორგანიზმი განვითარების, სხვა ასე ვთქვათ, გამოსავალი არ არის. თუმცა მან ალბათ სხვა ბევრი პრობლემაც არის, რომელიც ცაცალკე შეიძლება ეს ინდიკატორები. რა თქმა უნდა, ეგ ძალიან დიდ ბუღალტერიაში დაგვიყვანს ახლა, მაგრამ თავი არის პოლიტიკური საკითხი. აი იქნება ეს თუ არ იქნება. იმიტომ რომ სხვადასხვა ინგლისელი მეცნიერები ძალიან ცუდ სხვადასხვა პროგნოზს აკეთებენ, რომ თუ ახლოს 7-8 წელიწადში მსოფლიო არ მიიღებს სპეციალურ ღონისძიებებს აფრიკის მიმართ, რომ აფრიკამ თავისთავად უზრუნველყოს ეკონომიურად, ჩვენ მივიღებთ 500-600 მილიონ
emigrants. Tolmens. Tolmens. 500-600 მილიონი ეს ევროპა და თქმის ევროპა. Ну, в принципе, ეს ალყა დაწყებული რაღაცა ფაქტი. И ბატონო. И ბატონო. აი, ხა იყოს სპორტული შეჯიბრებები და ეს სხვადასხვა გამოჩნდა, მაგრამ აი, ალბათ მაგალითად მეორე ქვეყანა კოტედნუარი. ამ ქვეყანას აქვს უნიკალური პროდუქტი. ეს არის კაკაოს ნაყოფი. კაკაოს ნაყოფი უნიკალურია იმით, რომ მთელი სოფლიოს კბილეული რაც მზადდება აუცილებლად საჭიროა მათთვის ეს კაკაოს ზეთი და კაკაოს ბირთვი. ორი ქვეყანას აქვს სოფლიოში, მაგრამ ხარისხით ყველაზე კარგია კოდედინოას. აი წარმოიდგინეთ ახლა რა, როგორი ეკონომიკური სტიმული აქვს რა? ძალიან დიდი. აი წარმოიდგინეთ ახლა მთელი საკონდიტრო ინდუსტრია სოფლიოში ითხოვს ამ პროდუქტს. თან ნატურალურ და როგორ ცხოვრობს კოდედინოა? არანაირად. აი ამაში ასა. მეორე საქმეა კორუფცია კიდე. აჰა. იმიტომ რომ კოდედინოა ეს პლანტაციები რამოდენიმე მდიდარ კომპანიას გადასცა. ცითერდება ელით. რა თქმა უნდა, ინტერესების გათვალისწინებით და დამთავრდა. ქვეყნის განვითარება. ქვეყნის განვითარება. ეს ყველაფერი მიაქვთ იმათ. ეს ხალხი მუშაობს დღეში 2 დოლარზე და არაფერი არ არის. ამიტომ რაც უფრო მეტი იქნება, რაც უფრო გახსნილი იქნება სახელმწიფო, რაც უფრო მეტი იქნება საერთაშორისო კავშირები, რაც უფრო მეტი იქნება კულტურული კავშირები და გაცვლა, რაც უფრო ინტენსიური იქნება განათლება, თავისთავად სახელმწიფო იწყებს ნებისმიერ შემთხვევაში განვითარებას. მაგრამ იზოლაციით არაფერი არ გამოვა. აი ამ პოზიციით რომ მე სუვერენიტეტს ვინარჩუნებ და მე ვიცი ჩემი საქმე მარტო და მე ასე მინდა და ისე არ მინდა, არაფერი აღმოჩნდები აბსოლუტურ იზოლაციაში. ერთი კითხვა მაქვს კიდე, აი რო ვეცნობოდი ინტერესებს საზოგადოების საფუძვლად, მოსაზრებებს ინტერესებს ნაკლებად, ხშირად შემხვდა ესეთი რაღაცა, სუვერენიტეტს ასე ვთქვათ იცავ ნეიტრალიტეტის მოთხოვნით, რომელიც ალბათ ამ ამორცნებას ერთმანეთთან დიდი კავშირი. რა თქმა უნდა, მაგრამ მეც აქვს კავშირი, მაგრამ აქაც ნეიტრალიტეტი გაგებულია აბსოლუტურ ხარისხშია აყვანილი და ნეიტრალიტეტი გონიათ, რომ ეს ქვეყანა, ხო, ეს ქვეყანა ნეიტრალურია ყველაფრის მიმართ. არ არსებობს დღეს მსოფლიოში ნეიტრალური ქვეყანა, რომელიც ნეიტრალურია ყველაფრის მიმართ. არ არსებობს. ეს არის ფიქცია. ეს არის არაკვალიფიციური შეფასება ამისი. სახელმწიფო შეიძლება იყოს ნეიტრალური, არანეიტრალური, ეს სხვა საქმეა. მაგრამ რაც შეეხება ეკონომიკიდან გამოწვეულ აუცილებლობებს და მის სუვერენიტეტს, ეს სულ სხვა რაღაცა. დიახ, აი ეს მინდოდა რომ გაგეჟღერებინათ. ეს სულ სხვა რაღაცა, აბსოლუტურად სხვა რაღაცა. ამიტომ არ ვიცი, ხანდახან სპეციალურად ხდება ამის აღრევა. ხო, აი ხშირად წავაწყდი ამას და იმიტომ დაგისვით. კი. ეკითხა რომ ფიქრობ მართალი გამდები, ძალიან კარგი კითხვაა ესა. ეს არანაირ კავშირში არ არის ერთმანეთთან. არანაირად. დრო შეიძლება შვეიცარიაზე ასე ვთქვათ, ნეიტრალური ქვეყანა საქართველოს კარგახანი ვერ გახდება, რა? მაგრამ აბა ნახეთ ახლა შვეიცარიას რა კავშირები აქვს, მარტო ფინანსური კავშირები რო აიყოთ და საბანკო კავშირები. რამდენად არის ის ესე იზოლირებული? აი ეგენი ფინანსებში ციფრებს რომ ამრგვალებენ, ხო? რაც მეათასედები ხომ რგვალდება ბოლოს. აი ის რაც რგვალდება, საქართველოს ბიუჯეტს ასჯერ აღემატებს. გამიგეთ ხო რას ვამბობ? აი დიდი ციფრები, როდესაც არის რგვალდება, 4 ციფრის მერე რაღაც
მრგვალდება ციფრები და ნოლები იწერება. აი რომ მრგვალდება საქართველოს ბიუჯეტს ასჯერ აღემატება. გასაგებია. ეხლა დათმო სუვერენიტეტი? ხო, აი საინტერესოა. ამიტომ მე მოუწოდებ ყველას რომ ვიდრე ვიხმართ რაღაც ტერმინს და ვიდრე ვიყვირებთ რომ აი სუვერენიტეტი და აი ჩვენ დამოუკიდებლები ვართ, არა ხარ დამოუკიდებელი, არ ყოფილ ხარ, არა ხარ და ვერც იქნები. არა მარტო საქართველო. არა მარტო საქართველო. დედამიწის ზურგზე ასეთი სახელმწიფო არ არსებობს. აი ეს არის, ასე ვთქვათ, საბოლოო კითხვა ამ სუვერენიტეტის, საბოლოო პასუხი ამ სუვერენიტეტის შესახებ. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ბატონო. იოსებ, ასეთი ამომწურავი და საჭირო როტო საკითხის ასე კვალიფიციური გაშლისთვის, იმიტომ რომ ალბათ საზოგადოების რაღაც ნაწილს აწუხებს ეს ამ კითხებზე პასუხი და ძალიან სასიამოვნო იყო და მრავალყოლის მომცველი თქვენგან ესეთი შეფასება და ახსნა. დიდ მადლობას გიხდით. ჩვენი გადაცემა დღეისთვის დასრულებულია. მადლობას მოგახსენებთ. დიდი მადლობა.